გამარჯობა. თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მე ეკა მაღალდაძე ვარ. ამერიკის ხმის გუნდთან ერთად დღევანდელ გადაცემაში შემდეგ თემებზე გიამბობთ. რას ნიშნავდა ამერიკის სახელმწიფო მდივნის ვიზიტი საქართველოში? შეფასებები ვაშინგტონიდან. ამერიკა შტატების მიერ საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების ოფიციალურ დამტკიცებას ელოდება. გზა 3 ნოემბრიდან 20 იანვრამდე. მოსახლეობა შეზღუდვებით დაიღალა, პანდემია კი უკან არ იხევს. ზოგან ვირუსი ახლა იმაზე უფრო აგრესიულად ვრცელდება, ვიდრე თვეების წინ. ამერიკის შეერთებული შტატები განაგრძობს საქართველოს მხარდაჭერას. ასეთი იყო სახელმწიფო მდივნის მაიკ პომპეოს მთავარი გზავნილი გასულ კვირას თბილისში ვიზიტისას. როგორ აფასებენ ამ ვიზიტს ვაშინგტონში? ანი ჩხიკვაძე ესაუბრა ანალიტიკოსებს. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი მაიკ პომპეო ვაშინგტონში დაძაბული კვირის შემდეგ თბილისს სტუმრობდა. თბილისში მან კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. ვითარება დაძაბული იყო ასევე საქართველოშიც, სადაც ოპოზიციამ პომპეოს ვიზიტის კვალდაკვალ საპროტესტო აქცია გამართა. სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლებმა საერთაშორისო პრესისთვის გამართულ ბრიფინგზე ასევე თქვეს, რომ ისინი არ ემხრობიან ოპოზიციის გადაწყვეტილებას მოახდინოს პარლამენტის ბოიკოტი. ვაშინგტონში პომპეოს გზავნილს აფასებენ და აცხადებენ, რომ მათთვის სასურველია იხილონ ოპოზიცია პარლამენტში. ვიგრობ, არჩევნებზე გარკვეულ პრობლემებს ადგილი ჰქონდა. რამდენად მძიმე იყო ეს პრობლემები, სადავო საკითხია. ვიგრობ, ზოგადად ის, რომ ოპოზიცია ბოიკოტს მიმართავს, არ არის სასარგებლო პროცესი. იქნება ეს არჩევნების თუ გამარჯვების ბოიკოტი. თუმცა ირონიულია ის, რომ პომპეო ქართველებს ეუბნება, როგორ და რანაირად უნდა გადაწყვიტონ თავიდანთი პრობლემები, მაშინ როცა ის აქტიურად უთხრის ძირს მსგავს პროცესს შეერთებულ შტატებში. იმედი მაქვს, რომ საქართველოში პერსონალიებზე დაფუძნებული პოლიტიკა დასრულდება და გადავალთ იმ ეტაპზე, სადაც პოლიტიკურ დღისწესრიგს ეკნება მნიშვნელობა. იმედი მაქვს, ამ ჩიხის მიღმაც დაინახავენ პოლიტიკური ძალები რეალობას და წავლენ მომავლისკენ, სადაც ოპოზიცია მოახერხებს პლატფორმის გარშემო გაერთიანდეს პიროვნებების ნაცვლად. ყველა მხარეს ძალიან იჭიერი ახალგაზრდა მომავალი თაობის პოლიტიკოსები არიან და მე პირადად იმედი მაქვს, რომ მალე გვექნება შესაძლებლობა მათ მოუსმინოთ, დავიღალ ერთი და იგივე ხალხის მოსმენით ბოლო 20 წლის მანძილზე. სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლები თბილისში გამართულ ბრიფინგზე ასევე საუბრობდნენ იმაზე, რომ მათ იციან, რომ არ არსებობს ნდობა საარჩევნო თუ სასამართლო ინსტიტუტებისადმი. კურტ ვოლკერი იმაზე საუბრისას, თუ რატომ ფოკუსირდება შეერთებული შტატები სტაბილურობის მნიშვნელობაზე, ამბობს, რომ საქართველოს განვითარების ამ ეტაპზე მისთვის საჭიროა, რომ ცვლილებები ინსტიტუტის, როგორიცაა პარლამენტი, შიგნით მოხდეს და არა მის გარეთ. საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას ედგა დრო, როცა ვარდების რევოლუცია საჭირო ნაბიჯი გახდა იმისთვის, რომ საბჭოთა მემკვიდრეობა და საბჭოთა აზროვნება დასრულებულიყო, და ეს ვფიქრობ დიდწილად მოხდა კიდეც. ახლა საჭიროა საქართველოს დემოკრატია ლეგიტიმური ინსტიტუტების მეშვეობით მართო და ინსტიტუტებმა იმუშაონ. რა თქმა უნდა, საქართველოში ისე როგორც ყველა დემოკრატიაში, მათ შორის შეერთებულ შტატებში, არსებობს განხეთქილებები და დებატები ამ საკითხებზე. მაგრამ ახლა ის დროა, როცა ინვესტირება ინსტიტუტებში და მათი მუშაობის უზრუნველყოფაში უნდა მოხდეს, და ეს არ ეხება მარტო პარლამენტს, თუმცა პარლამენტი ამის დიდი ნაწილია, არამედ ასევე სასამართლოს და სამოქალაქო საზოგადოებასთან დიალოგს. თუმცა კურტ ვოლკერი აღნიშნავს, რომ მიუხედავად იმისა, თუ რა პოზიცია აქვს შეერთებული შტატების ადმინისტრაციას, ან ექნება მომავალ ჯო ბაიდენის ადმინისტრაციას, ისაც საკითხებზე, როგორიცაა ხელახალი არჩევნები თუ ბოიკოტი, გამოსავალი თავად ქართულმა პოლიტიკურმა პარტიებმა უნდა იპოვონ. So the first thing I would say in response to that is that პირველი პრობლემას, რომელიც საქართველოს წინაშეა, იქნება არჩევნებთან დაკავშირებული უთანხმოებები, თუ მეორე ტური თავად ქართველები უნდა გაუმკლავდნენ. ამას სხვა გარედან, იქნება ეს ტრამპის ადმინისტრაცია თუ ბაიდენის, უცებ ჯადოსნურად ვერ გადაწყვეტს. ეს ქართველებმა უნდა მოაგვარონ. მეორე საკითხი ისაა, რომ ტრამპის ადმინისტრაცია საქართველოსთვის საკმაოდ კარგი იყო, როცა უყურებ ჩართულობას, სამხედრო წვრთნებს და წარმომადგენლობას, ნატოში გაწევრიანების მისწრაფების მხარდაჭერას, და ტრამპის ადმინისტრაციამ წამოჭრა იდეა, რომ საქართველოში განვითარების ფინანსური კორპორაციის ოფისი გაიხსნას. ეს ყველაფერი პოზიტიურია. მოველი, რომ ბაიდენის მომავალი ადმინისტრაცია ამას გააგრძელებს. არ ფიქრობ, რომ საქართველოსადმი ამერიკის მხარდაჭერა შემცირდება ახალი ადმინისტრაციის პირობებში. თუმცა კიდევ ერთხელ, ვერც ახლა, ვერც მერე, ახალი ადმინისტრაცია ამ პრობლემებს ჯადოსნურად ვერ გადაჭრის. სწორედ ასე აფასებენ შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ვიზიტს თბილისში, ამერიკის დედაქალაქში. ისინი მხარეებს, საქართველოს ხელისუფლებას და ოპოზიციას მოუწოდებენ იპოვონ გამოსავალი შექმნილი პოლიტიკური კრიზისიდან. ანი ჩხიკვაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.
ამერიკის საარჩევნო კოლეგიამ საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვებული ოფიციალურად 14 დეკემბერს უნდა დაასახელოს, თუმცა მანამდე ჯერ კიდევ გრძელი პროცესია გასავლელი. პრეზიდენტ დონალდ ტრამპის კამპანიის გუნდის წევრები და მისი იურისტები ბევრ შტატში სასამართლო დავას განაგრძობენ. რა პროცესს გადის ამერიკა 3 ნოემბრიდან 20 იანვრამდე, დღემდე, როდესაც ამერიკის კონსტიტუციის თანახმად ახალმა პრეზიდენტმა ფიცი უნდა დადოს. ქართლოს შარაშენიძე დეტალებით. ქრის კრეპსის განცხადება 2020 წლის არჩევნების უსაფრთხოების შესახებ ძალზედ არაზუსტი იყო. მაშინ როცა არჩევნების პროცესში იყო დარღვევები და გაყალბება, მათ შორის ხმის მიცემა გარდაცვლილი ადამიანების მიერ, დამკვირვებლების არდაშობა კენჭისყრის ადგილზე, კენჭისყრის დანადგარების ხარვეზები. ამერიკის შეერთებული შტატების მოქმედმა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ტვიტერზე გაკეთებული ამ განცხადების შემდეგ დაწერა, რომ კიბერ და ინფრასტრუქტურის უსაფრთხოების სააგენტოს ხელმძღვანელს ქრისტოფერ კრეპსის უფლებამოსილება შეუჩერა. მანამდე სახელმწიფო სააგენტომ, რომელსაც კრეპსი ხელმძღვანელობდა, არჩევნების უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელ სხვა ფედერალურ და შტატების ოფიციალურ წარმომადგენლებთან ერთად განაცხადა, რომ 3 ნოემბერს გამართული საპრეზიდენტო არჩევნები ამერიკის ისტორიაში ყველაზე დაცული იყო. Thank you very much. პრეზიდენტი ტრამპი ამ მოსაზრებას არ იზიარებს. სწორედ ამიტომ, მისი საარჩევნო კამპანიის წარმომადგენლების მოთხოვნით და საჩივრების საფუძველზე, რამდენიმე შტატში არჩევნების შესაძლო გაყალბების შესახებ სასამართლო მოსმენები მიმდინარეობს. ტრამპის კამპანიის წარმომადგენლებმა პენსილვანიის საოლქო სასამართლოს საკუთარი არგუმენტები უკვე წარუდგინეს. სარჩელის მიხედვით, ტრამპი და კამპანია მოითხოვს შტატის ოფიციალურმა პირმა არჩეული პრეზიდენტი ჯო ბაიდენი გამარჯვებულად არ გამოაცხადოს. Good afternoon everyone. პენსილვანიის შტატის ოფიციალური პირები კი აცხადებენ, რომ მოქმედი პრეზიდენტის საარჩევნო კამპანიის მიერ წამოწყებული დავა ბიულეტენების მხოლოდ მცირე რაოდენობას ეხება. იქ, სადაც არჩეულმა პრეზიდენტმა ბაიდენმა 60,000-ზე მეტი ხმით მოიგო. პენსილვანიის შტატის მდივანმა კეით ბუქვარმა შტატში არჩევნების საბოლოო შედეგები ხვალ 23 ნოემბერს უნდა დაადასტუროს. თუმცა ასე არ მოხდა მიჩიგანში. 4 შაბათს მიჩიგანის ყველაზე დიდი საგრაფო საარჩევნო კომისიაში კენჭისყრაში მონაწილე რესპუბლიკელებმა არჩევნების შედეგების დადასტურებას მხარი არ დაუჭირეს, რაც იმას ნიშნავს, რომ მიჩიგანში ჯო ბაიდენის გამარჯვებულად ოფიციალური გამოცხადება დროებით შეჩერდა. იმ შემთხვევაში, თუ საარჩევნო კომისიების რესპუბლიკელი წევრები არჩევნების შედეგების დასადასტურებლად სხვა შტატებში დაგეგმილ კენჭისყრებზეც იმავე პოზიციას დაიკავებენ, შესაძლოა ბაიდენის გამარჯვებულად გამოცხადება საარჩევნო კოლეგიის საბოლოო შეკრებამდე დაბლოკონ. კოლეგიამ არჩევნების ოფიციალური შედეგები 14 დეკემბერს უნდა გამოაცხადოს. მანამდე კი ჯორჯიის შტატში 5 მილიონამდე ხმა თავიდან დათვალეს, ბიულეტენთა ნაწილი ახლიდან დათვალეს უისკონსინში. თუმცა ოფიციალური პირები შედეგებთან დაკავშირებით რადიკალურ ცვლილებებს არ ელოდებიან. ამერიკის 45 პრეზიდენტის საარჩევნო გუნდის მიერ დაწერილი საჩივრებიდან მხოლოდ მცირე ნაწილს მიეცა მსვლელობა პენსილვანიაში, ნევადასა და მიჩიგანში წარმოებულ სასამართლო სხდომებზე. საჩივრების უმეტესობაზე ადგილობრივმა თუ ფედერალურმა სასამართლოებმა უარი თქვეს და საქმეები დახურეს. იმედი გვაქვს, რომ ჩვენი ხმის მოსმენით ერი განიკურნება, ასე რომ ვიცით, სამართლიანი არჩევნები გვექნება. ყველა კანონიერი და სამართლიანი ხმა დაითვლება. პრეზიდენტი ტრამპი მარტო არ არის. გასულ კვირას შეერთებული შტატების დედაქალაქში დონალდ ტრამპის მხარდამჭერთა მასშტაბური მსვლელობა გაიმართა. მათი ვისაც სწამს, რომ არჩევნები გაყალბდა და ჯო ბაიდენს არჩეულ პრეზიდენტად არ აღიარებს. ანალიტიკოსთა უმეტესობა კი ამბობს, ნაკლებად სავარაუდოა ცალკეულ შტატებში ხმების გადათვლა და სამართლებრივმა დავებმა არჩევნების საბოლოო შედეგები შეცვალოს. ასე რომ, ნებისმიერ შემთხვევაში, როგორც ამას ამერიკის კონსტიტუცია ამბობს, 20 იანვარს კაპიტოლიუმის წინ პრეზიდენტის ინაუგურაცია გაიმართება. აღიარებს თუ არა ამას დონალდ ტრამპი და მისი მხარდამჭერები, თეთრი სახლის ოვალურ კაბინეტს არჩეული პრეზიდენტი ჯო ბაიდენი დაიკავებს. ქართლოს შარაშენიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ჯო ბაიდენმა პირობა დადო, რომ მექსიკასთან საზღვარზე კედლის მშენებლობას შეაჩერებს. კედელი, რომლის საკითხიც თავის დროზე დიდი აჟიოტაჟის და პრეზიდენტსა და კონგრესს შორის დაპირისპირების საგანიც გახდა, ახლა ისევ ყურადღების ცენტრში მოექცა.
ტეხასის შტატში, ლარედოში აგენტები 270 კილომეტრზე მეტ ტერიტორიას აკონტროლებენ. ეს მექსიკასა და ამერიკას შორის საზღვრის ერთი მონაკვეთია. გეგმის მიხედვით აქ 113 კილომეტრის სიგრძის კედელი უნდა აშენდეს. ლარედოს სექტორის უფროსი საპატრულო აგენტი მეთიუ ჰუდაკი ამბობს, რომ კედელი მათ ეხმარება იმ კრიმინალების წინააღმდეგ ბრძოლაში, ვინც ამერიკაში კონტრაბანდის შეტანას და ადამიანების არალეგალურად გადაყვანას ცდილობს. როდესაც კედლის სისტემა შემოგავსის, მოგების გარეშეტოვებს კრიმინალურ ორგანიზაციებს და ეს ფული ვეღარ მიდის მექსიკაში, რათა იარაღით და სხვა აღჭურვილობით მოამარაგოს ისინი, რითი შემდეგ ჩვენს მეზობლებს ესხმიან თავს. არჩეული პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ამბობს, რომ ის არ დაანგრევს იმ კედლებს, რომელიც უკვე ააშენა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა, თუმცა ამ პირობას კიდებს. ჩემი ადმინისტრაციის დროს არც ერთი კედელი აღარ აშენდება. საზღვრის დაცვის სააგენტოში ამბობენ, რომ წლის ბოლომდე დამატებით 724 კილომეტრის სიგრძის კედელი აშენდება. პრეზიდენტი ტრამპი ისევ პრეზიდენტია და ასე იქნება 20 იანვრამდე, ასე რომ უნდა ველოდოთ კედლის შენების გაგრძელებას. კედლების მშენებლობის მაგივრად დემოკრატები დიდი ხანია ტექნოლოგიების გამოყენებას უჭერენ მხარს იმისთვის, რომ აღმოაჩინონ ის ხალხი, ვინც საზღვარს არალეგალურად კვეთს. დავრწმუნდები, რომ ჩვენი საზღვარი დაცული იყოს, მაგრამ ეს მოხდება მაღალი შესაძლებლობების ტექნოლოგიების გამოყენებით. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ბაიდენს მოუწევს საზღვარზე უსაფრთხოებისა და ადამიანური ფაქტორების გათვალისწინების გარდა, იზრუნოს პანდემიით გამოწვეულ ჯანდაცვის საკითხებზეც. თითქმის ერთი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც მსოფლიომ ახალი კორონავირუსის გავრცელების შესახებ შეიტყო. მას შემდეგ ვირუსით და მასთან დაკავშირებული გართულებებით მილიონზე მეტი ადამიანი გარდაიცვალა. ხალხი შეზღუდვებით დაიღალა, თუმცა პანდემია უკან არ იხევს. ბევრ ადგილას ახლა ვირუსი იმაზე უფრო აგრესიულად ვრცელდება, ვიდრე პანდემიის დასაწყისში პირველ თვეებში ვრცელდებოდა. პანდემიის გამო ხალხი ემოციურად გადაღლილია. თითქმის ერთი წელია ბევრი შიშით იძინებს და იღვიძებს. ზოგს ნიღბები და შეზღუდვები აღარ შეუძლია. ნაწილი უმუშევარია, ჯანდაცვის მუშაკები კი რთული და ბევრი საქმით არიან დაქანცულები. ძალიან მაშფოთებს ფსიქიკური გავლენა ექთნებზე. ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა ჯანდაცვის სფეროში მომუშავე ადამიანებს აკისრია. Hard to see somebody. ძალიან ძნელია გარდაცვალების მომენტის ყურება. თავიდან მათ გმირებივით ტარს უკრავდნენ, უმღეროდნენ, ამხნევებდნენ, ახლა აღარ. ზოგჯერ მათ მიმართ აგრესიაც კი ჩნდება. კორონავირუსის უკანდახევის და დასრულების ნაცვლად დღეს ინფიცირება და ჰოსპიტალიზაცია ისევ აღმავლობის გზაზეა. მათთვის, ვინც ვირუსს გადაურჩა, ყველაფერი თანდათან უფრო მომავეზრებელი ხდება. როცა საფრთხე ხანგრძლივად გრძელდება, ადამიანი მას ეჩვევა, სტრესის დონე ეცემა და ის ფარხმალს ყრის. მაგრამ მნიშვნელოვანია რისკების ანალიზის უნარი არ დავკარგოთ. არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ჩვენ კი დავიღალეთ COVID-19-ით, მაგრამ ვირუსი არა. ის ისევ აინფიცირებს ხალხს. ოჯახურ თავყრილობებზე იქნება ეს, მაღაზიებში თუ საპროტესტო აქციებზე. კორონავირუსისთვის სულ ერთია ოპოზიციაში ვართ თუ მთავრობაში. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია მთავრობებს მოუწოდებს ზომების მიღებისას მსგავსი ფსიქოლოგიური ფაქტორების გაითვალისწინონ. I understand how pandemic fatigue is striking everyone. მესმის, როგორ გადაიღალა ყველა ამ პანდემიით, დაიქანცდნენ ახლობლების გაუთავებელი მონაკვეთებით, მუშაობის თუ გართობის ახალი გზებით. ყველაფერი შეიცვალა, მაგრამ კაცრი რეალობა ასეთია. მსხვერპლს, რომელიც ჩვენ გავიღეთ და დღესაც გავიღებთ, ვადის ამოწურვის თარიღი არაწერია. ჰორიზონტზე ვაქცინების გამოჩენის მიუხედავად პანდემიასთან ბრძოლის ერთადერთ გზად ხალხისთვის ჯერ ისევ გამძლეობა რჩება. I call it willingness to do uncomfortable. ჩემთვის ეს მზაობა აკეთო ის, რაც არ მოგწონს, მაგრამ გიღირს, რადგან ამით საკუთარ თავსაც იცავდა შენთვის ვირფას ადამიანებსაც. ხელების ხშირი ბანა, ნიღბები, დისტანცია ჩვევად უნდა გქონდეს და თავი შედარებით ნაკლებ რისკიანი რაღაცეებითაც გავიხალისოთ. ახალი სასაცილო ნიღაბი შევიძინოთ სოციალური დისტანციის დაცვით, ახალი გასართობი მოვიგონოთ, ახალი საქმე, ჰობი ვცადოთ, რაც ცოტა გაგვახალისებს და დაღლილობას დაგვაძლევინებს. სპეციალისტების აზრით, ადამიანები უფრო თანამშრომლობენ, თუ თავს საქმის გამოსავალში მონაწილე დაღიქვამენ. ასე იყო წინა პანდემიების დროსაც. უნდა ვიცოდეთ, რომ ეგრეთ წოდებული ესპანური გრიპის დროს ყველაზე მეტი ადამიანი სწორედ მეორე ტალღის დროს გარდაიცვალა, როცა ხალხი პანდემიით და აკრძალვებით გადაიღალა. და ისიც გვახსოვდეს, რომ ერთ მშვენიერ დღეს ეს პანდემიაც დასრულდება. ან
პანდემიის გავრცელების შესაძღუდად მიღებული ზომების ნაწილი სკოლებსაც შეეხო. მილიონობით ბავშვი ამერიკაში დღესაც ონლაინ ესწრება გაკვეთილებს, თუმცა სახლში შესაბამისი პირობები ყველას არ ჰქონდა. შემდეგ სიუჟეტში გაგაცნობთ ბიჭს, რომელმაც ასეთი ბავშვებისთვის სამუშაო მაგიდების შექმნა და უსასყიდლოდ დარიგება გადაწყვიტა. მე გოლბი მქვია, 18 წლის ვარ და ვუდგროვის საშუალო სკოლის მოსწავლე ვარ. ახლა ჩვენ ერთ-ერთი კომპანიის შენობაში ვართ, რომლებაც მე სივრცე გამომიყვეს, რათა ავაწყოს სამუშაო მაგიდები. ახლა ჩვენ 50 მაგიდას ვაწყობთ. 30 სკოლაში გაიგზავნება, 20 კი იმ ბავშვებს მივუვათ სახლში, რომლებმაც მე დახმარებით მომართეს. აქ მერილენდში არის მშობლების ჯგუფი, სახელად სამუშაო მაგიდები მამებისგან. ისინი ქნიან მერხებს გაჭირვებული ბავშვებისთვის და დახმარებას სკოლის გავლით აწვდიან. იდეა ძალიან მომეწონა და ჩავერთი ამ პროცესში. მე მაქვს ამის უნარი და ეს საზოგადოება ძალიან მიყვარს. ძალიან სასიამოვნოა ხელზე მუშაობა და იმის დანახვა, რასაც აკეთებ და რისი გაკეთება შემიძლია. მიყვარს ეს საქმე. როდესაც პირველად დავწერე ჩემს Facebook გვერდზე თურის გაკეთებას ვაპირებდი, ეს ამბავი ერთ დღეში ვირუსულად გავრცელდა. ძალიან დიდი მხარდაჭერა იყო, დიდი შემოწირულობა მივიღეთ. ბევრი ადამიანი გამოჩნდა, ვინც პოსტი გააზიარა და მხარდაჭერა აღმითქვა. ეს გასაოცარია. ამ საზოგადოებამ ნამდვილად შეძლო ეს პროექტი დაეფინანსებინა. ფიქრობ, რომ კოლბი შესანიშნავ საქმეს აკეთებს. ჩვენ მის შესახებ Facebook-იდან გავიგეთ. Hey everybody, this is Colby. გამარჯობა ყველას. დღეს მე გაჩვენებ თუ როგორ უნდა ავაწყოთ მარტივად სამუშაო მაგიდა. Yeah, good looking desk. ჩვენ მალევე მივხვდით, რომ მოთხოვნა დიდი იყო და ის მარტო ვერ შეძლებდა ამდენი სამუშაო მაგიდის გაკეთებას. ამ პერიოდში სამუშაო მაგიდის შოვნა ძალიან რთულია, რადგან ბევრი სკოლა ონლაინ სწავლებაზეა გადასული. ჩვენ და ჩვენი კომპანიის თანამშრომლები პროცესში აქტიურად ვართ ჩართულნი. სხვა კომპანიებისგანაც მივიღეთ მხარდაჭერა მასალების კუთხით. ყავს მოხალისეებიც, რომლებიც მერხების დამზადების დასრულებაში ერთვებიან. შესვენების დროს კი ერთად ვსადილობთ. იმისთვის, რომ ბენეფიციარებისთვის მერხები მიგვეწოდებინა, კავშირი დავამყარეთ გადამზით კომპანიასთანაც. სწორედ ისინი აწვდიან ბავშვებს კოლბის მიერ დამზადებულ სამუშაო მაგიდებს. ცდილობთ, რაც შეიძლება მეტ ადამიანს მივაწოდოთ სამუშაო მაგიდა. ძალიან მიხარია, როცა ვხედავ ბავშვების და მშობლების გახარებულ სახეებს, როცა მათთან ჩემი აწყობილი სამუშაო მაგიდა მიდის. მას პატარაობიდან უყვარდა ეს საქმე, მოსწონდა რაღაცეების აშენება და სულ ცდილობდა რაღაც აეწყო. ღამეები გაათენა, მასალები იყიდა და ეს საქმე ავტოფარეხში თვითონ დაიწყო. ბევრი რამ ისწავლა მას შემდეგ. ახლა ჩვენ უნდა მოვათავსოთ ჩარჩოზე მაგიდის თავი. ახლა ჩემი მიზანია ბევრ ადამიანს გავაგებინო ამ ამბის შესახებ, რათა მათაც აიტაცონ ეს იდეა და თავის ქალაქებში და დასახლებებში წამოიწყონ ეს საქმე. დღეისათვის სულ ეს იყო, თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მე ეკა მაღალდაძე ვარ. გვიყურეთ მომავალ კვირასაც ამავე დროს და ამავე არხზე, საქართველოს პირველ არხზე. ჩვენი გადაცემების ნახვა კი ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ვებგვერდზე amerikis.com სიახლეებისთვის თვალისადევნებლად შემოგვიერთდით Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზე. მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით. დროებით.